იმისათვის, რომ მონრეალის ოქმით აღებული ვალდებულებები პირნათლად იქნან შესრულებული ქვეყნის მიერ, სხვადასხვა უწყებების თანამშრომლობა არის აუცილებლად საჭირო. პირველ ხაზზე, ასე ვთქვათ, პირველ ხაზზე დგას საბაჟო სამსახური, რომლებიც აკონტროლებენ საქართველოში შემოსულ მაცივარ აგენტებს, მის რაოდენობას, ანუ მათ კონტროლის ქვეშ არის, იმიტომ როგორც გითხარით, მოხმარებიდან ამოღება ხდება და აკონტროლებენ ვის რა შემოაქვს, კვოტირებულია თუ არა და აქვს თუ არა შემოტანის უფლება. ასევე ახალხანს იქნა კანონი მიღებული, რომ აიკრძალა მეორადი მოხმარების სამაცივრო დანადგარების შემოტანა, რომლებიც მოიცავენ ოზონდამშლელ ნივთიერებებს და აი ესეც მათი კონტროლის ქვეშ არის. ანუ სერიოზული კონტროლი აქვს და ვალდებულება აქვს ამ კონტროლის და ასევე აუცილებელია ზედამხედველობის სამსახური, რომელიც აღსრულებას აკეთებს, რომ კანონდარღვევები გამოავლინოს და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სამაცივრო დანადგარები და თბური ტუმბოები და აი ეს დანადგარები სწორად მუშაობდნენ, სწორად რას გულისხმობს, დაზიანებული არ იყოს და ყველაზე მთავარი არის, რომ არ ხდებოდეს მისგან გაფრქვევა და აი ამის კონტროლი. მომხმარებელი უნდა მივიდეს მომზადებული, წინასწარ უნდა იცოდეს რისი ყიდვა უნდა. ჩვენ ვლაპარაკობთ ეხლა რა თქმა უნდა სამაცივრო დანადგარებზე და ვლაპარაკობთ მომხმარებელზე, ალბათ ჩვეულებრივი ფიზიკური პირი, რომელსაც უნდა დავუშვათ ახალი კონდიციონერის ან მაცივრის ყიდვა და ასე შემდეგ. აუცილებლად წინა უნდა გაითვალისწინოს, იყოს ანუ A პლუს კლასის ენერგოეფექტური, ხო, შეიძლება ეს ცოტა ძვირი ღირდეს, არის განსხვავება, თუმცა ექსპლუატაციის პერიოდში ამ განსხვავებას თავისუფლად იღებს, იმიტომ რომ გაცილებით ნაკლები გადასახადი და ასევე ყურადღება უნდა მოახდინოს, მიაქციოს თუ რა მაცივარ აგენტზე მუშაობს, რომ არ იყოს ეს იმ მაცივარ აგენტზე მომუშავე, რომელიც უკვე აღარ შემოდის ქვეყანაში, ეს ისევ მას დააზიანებს, იმიტომ რომ ელემენტარულად იმ მაცივარ აგენტს მაცივარს რო შეკეთება ან რაღაცა დაჭირდეს, იმ მაცივარ აგენტს საქართველოში ვერ იშოვის, შესაბამისად რაღაცა კუსტარულით უნდა შეავსოს და რაც ისევ მაცივარს დააზიანებს და მომხმარებლის ჯიბეს იმოქმედებს.